მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოებამ მარნეულის მუნიციპალიტეტთან და სომხეთსა და საქართველოში არსებულ პარტნიორებთან ერთად სომხეთ-საქართველოს სატრანსაზღვრო თანამშრომლობის განვითარების მიზნით პირველი გამოფენა გაყიდვა ჩაატარა შულავერში. ეს გახლავთ პირველი საერთაშორისო წინასაახალწლო აგროკულტურული გამოფენა გაყიდვა საქართველოს და სომხეთის მეზობელ რეგიონებს შორის. აღნიშნული გამოფენა გაყიდვა გულისხმობს ფერმერების, ხელისუფლების წარმომადგენლების, მუნიციპალიტეტების, მედიისა და სხვა დაინტერესებული მხარეების შეხვედრის ადგილის შექმნას, სადაც მათ შეუძლიათ გააზიარონ თავიანთი ცოდნა, გამოცდილება და განიხილონ სექტორის პრობლემები, რაც ხელს შეუწყობს თანამშრომლობას სომხეთ-საქართველოს მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებში, საზოგადოებაში არსებული საჭიროებების და გამოწვევების გამოვლენა და ხელშეკიდებულად არსებული პრობლემების გადაჭრა ინოვაციური გადაწყვეტილებების მეშვეობით არის შულავერის გამოფენა გაყიდვის ჩატარების მთავარი მიზეზი. დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შულავერში იმართება სომხეთსა და საქართველოში არსებულ პარტნიორებთან ერთად პირველი გამოფენა გაყიდვა. ეს გამოფენა გაყიდვა გულისხმობს შეხვედრების ადგილის შექმნას, სადაც შეიძლება განხილულ იქნეს სექტორის პრობლემები და შესაძლებლობები. დღეს ძალიან კარგი და საინტერესო ღონისძიება ტარდება. ჩვენ სომხეთიდან ჩამოვედით, რომ მეზობელ ქვეყანაში ჩვენი კულტურა ვაჩვენოთ და გაკეთებული ნივთები გავყიდოთ. საქართველოში ხშირად ჩამოვდივართ, პროდუქტებსა და სხვადასხვა ნივთებს ვყიდულობთ. დღეს ჩვენ ჩვენი პროდუქტი მოვიტანეთ, რომ თან ვაჩვენოთ და თან გავყიდოთ. ფიქრობ, რომ საინტერესო გამოფენა იქნება. Bugün yerli özündarı etmənə rəhbər şəxslər və təhsil resurs mərkəzinin